რაც შეეხება ის, რომ იძულებული გავხდი ხელი მომეწერა იარაღის და ნარკოტიკის ფლობა მოხმარებაზე, გავხდი იმის საფუძვლად იძულებული, რომ კოხტა კოდუამ უკაცრავად ვიქნები, როგორც თითოეული თქვენთაგანის თან მიმართებაში, ასევე სრულიად საზოგადოებასთან მიმართებაში. დამემუქრა, საკუთარ დედაზე დაიკინა კოხტა კოდუამ, რომ ის ხელკეტით გამოუპატიურებდა თუ იმ შემთხვევაში, თუ არ მოვაწერდი ამ ცრუ ბრალდებას ხელს. მეც გამომდინარე იქიდან, რომ მეტი წინააღმდეგობის არც უნარი შემწემდა, არც გზა მრჩებოდა არანაირი, მე იძულებული შევიქმენი, ხელი მომეწერა ბრალდებაზე, ბრალზე, რომელიც არ ჩამიდენია ნარკოტიკის და იარაღის ფლობების თაობაზე.